Personalur munatsemta datsvis samsakhuris uprosis informatsiit Mikhail Saakashvilis sametitsino datsasebulebashi qopnis video chanatserebis gasajaroebis kanonierebis shestavlas shemajamabeli gadatsqotilebis miqebis stadiazia Ela Janashvilis ganzkhodebit sakme ekheba sakartvelos mesame prezidentis im kadrebs romelits 14 dekembersa da 15 februars spetsialuri penitentsiuri samsakhuris mier gasajarovda patimrobashi qop Mikhail Saakashvilis სამედიცინო დაწესებულებაში ყოფნის ვიდეო ჩანაწერები გასაჯაროვდა სპეციალური პენიტენციური სამსახურის მიერ ორჯერ დეკემბერში და შემდგომ თებერვალში ჩვენს მიერ სამსახურის ინიციატივით ორივე შემთხვევაზე დაიწყო შესწავლა სპეციალური პენიტენციური სამსახურის შემოწმება ეს ორი წარმოება მიმდინარე წლის 17 თებერვალს გააერთიანდა ერთ წარმოებად და შემოწმების დასრულების ვადად განისაზღვრა 14 მარტის ჩათვლით პერიოდი. საქმეზე თითქმის ყველა მნიშვნელოვანი მოქმედება, კანონით გათვალისწინებული მოქმედება ჩატარებულია. ამჟამად ვიმყოფებით შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების სტადიაზე და რა თქმა უნდა საზოგადოებას ეცნობება აღნიშნული შესახებ.